ვიქტორინა მინდა ვეთამაშო საკუთარ თავს და თქვენ შემამოწმეთ რა კითხვები პასუხები სწორი იქნება თუ არა რა. დავიწყეთ ვიქტორინა. აბა მამუკა, თუ იცი, რომელი ქვეყანაა ყველაზე მდიდარი ნავთობით? ყველაზე მდიდარი. ვენესუელა? მართალია. აბა მამუკა, თუ იცი, ვის ხელში გადავა ეხლა ეს უზარმაზარი ნავთობის საბადოები? ვის ხელში გადავა? რუსეთი, ამერიკა. მართალია. აბა მამუკა, რა მოჰყვება იმას, რომ ნავთობი გადავა ამერიკელების, კონკრეტულად ასე ვთქვათ, მოდით დასავლეთის ხელში, ანუ გამოიცლება იმ ტიპებს და გადავა ამ ტიპების ხელში. რა მოჰყვება ამას? რა მოჰყვება, რა მოჰყვება, რა მოჰყვება? ნავთობის გაიაფება. მართალია. რა მოყვება ნავთობის გაიაფებას, მამუკა? ნავთობის გაიაფებას მოყვება რუსეთის გაგადაკება. მართალია, მამუკა. და ბოლოს, რა მოყვება რუსეთის გაგატაკებას? რა მოყვება რუსეთის გაგატაკებას და რუსეთის მიფრინავენ.